ჭოროხის მარცხენა სანაპიროზე, სოფელ მახოში, ლანგათის ტერიტორიაზე რომაული ხანის სამაროვნები აღმოაჩინეს. სამარხების აღმოჩენა ტერიტორიის მესაკუთრის მიერ მიწის დამუშავების დროს თიხის ჭურჭლის აღმოჩენით დაიწყო. აღმოჩენილი ნივთები პირველადი დათვალიერების მიხედვით ჩვენი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნით თარიღდება. მიწის დამუშავების დროს რაღაც ბალის ბელტის გადაბნების შემდეგ შემნიშნე რაღაც უცნაური ჭურჭელი. დავინახე თიხის ჭურჭელი და ფრთხილად ამავიღე და ვაცნობე ზემდგომ ორგანოს. ადგილზე საექსპედიციო ჯგუფი მუშაობს. სამარხებში ნაპოვნი ნივთები ადასტურებს, რომ ჭირის უფლებს სამარხები თიხნარ ქანებში ჩაუჭრიათ. ნაპოვნი ნივთებს შორისაა თიხისაგან დამზადებული ამფორები, სამზარეულოს ჭურჭელი, თიხის კვირის თავები, მონეტები. ნაპოვნია მძივსაკინძეები, ბეჭდების, სამაჯურების უნიკალური ნიმუშები. მინის ჭურჭელი, რომელიც პირველად გამოჩნდა ჩვენ სინამდვილეში, ეგეთი არ გვაქვს. ასევე ბრინჯაოსა და ვერცხლის მონეტები. აიქ სავარაუდოდ უნდა იყოს ბეჭდები. ესეთი კონტურები ჩანს. ვერცხლის ფიბულის ან სამაჯურის ფრაგმენტი გამოჩნდა. ეხლა ჩაყოლების ტრადიციით თავის არეში ჩაყოლებული აწებელდური დოქი, მინის ჭურჭლები, მონეტები, ჭურჭელი ადგილობრივი და შესაძლებელია იყოს კიდევ სხვა ნივთებიც. კვირისტავი ჩაუყოლებიათ. კვირისტავს თავისი დანიშნულება ჰქონდა. როგორც ჩანს, როგორც საკულტო ნივთი, იგი ამ შემთხვევაში ესე არის გამოყენებული და სიცოცხლის მწერალ ქალღმერთთან დაკავშირებას უკავშირდება. არქეოლოგიური მუზეუმის დირექტორი ამირან კახიძე აღმოჩენის ღირებულებაზე საუბრობს და აცხადებს, რომ მსგავსი აღმოჩენები მნიშვნელოვანია სამარხეული კომპლექსების მიახლოებული სიზუსტით, დათარიღებისა და რომაულ სამყაროსთან ურთიერთობის კვლევის თვალსაზრისით. აგერთ ქვე ხედავთ ერთ-ერთ სამარხებს. დამხრობილი არის დასავლეთით. გვერდით ჩაუდგამთ ის შენაჭერი, რომ აქვს კოლხური ამფორა, საღვინე ჭურჭელი, ზეთისხლის ჭურჭელი. შემდეგ თავის არეში ჩაულაგებიათ ორისა მინის ჭურჭლები. საექსპედიციო სამუშაოებს აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო აფინანსებს. ბიძინა აფხაზავას ხმით, კვლევა ივნისამდე გაგრძელდება, რის შემდეგაც სამარხები გადაიფარება. ეს არის უნიკალური აღმოჩენა, იმდენად რამდენადაც სამაროვანი ამ პერიოდის, რომაულ პერიოდის შეჯერობით აჭარაში და დასავლეთ საქართველოში არა აღმოჩენილი. აიღება ეს ნივთები, აიღება ეს, გაიწმინდება, დაფიქსირდება დეტალურად ყველაფერი და ეს მიწა რაც აქედან აღებული, ისე რომ დაეფარებაზე. აღმოჩენილი ნიმუშები ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმსა და გონიო აფსაროსის მუზეუმში განთავსდება.